Кинематографиса და დრამატურგის სული კოჩხენიტის ახლობლები და მეგობრები 90 წლის იუბილესთან დაკავშირებით მის ბიუსტთან შეიკრიბნენ და შემოქმედება კიდევ ერთხელ გაიხსენეს. ღიმილის ბიჭები, ჯარისკაცის მამა, ფესვები, ნერგებია სული კოჩხენიტის ფილმოგრაფიიდან არასრული ჩამონათვალია. მისი ცხოვრების დიდი ნაწილი სწორედ ბათუმთან ასოცირდება. ბათუმიდან გაიპარა ფრონტსაც, რომლის შემდეგაც დაიწერა ჯარისკაცის მამა, რომელიც პირველად სწორედ ბათუმელმა მაყურებელმა იხილა. აკითხულობდა ლექციებს კინოდრამატურგიაში, ხელგაშლილი გურღია სწორედ ასე ახასიათებდნენ დღეს ბიუსტთან შეკრებილი მეგობრების სული კოჩხენიტს. ბათუმის ხელოვნების უნივერსიტეტმა კი 2016 წლიდან მისი სახელობის სტიპენდიის დანიშნვის გადაწყვეტილება მიიღო. ის მამის ეპიზოდები თვითონ მე ძალიან კარგად ვიცოდი წინასწარ, იმიტომ რომ თვითონ სული კოჩხენიტი როგორც მოხალისე გაიპარა სახლიდან და 17-18 წლის მასვილი წავიდა ფრონტის წინა ხაზზე. დაიჭრა კიდეც. მე ფოტოსურათიც მაქვს, სადაც ყელი აქვს შეხმული სული კოჩხენიტი, რაღაც ავტობიოგრაფიულიცაა. მაგალითად, იგივე მახარაშვილის შესახებ, ეს მართლა ჯარისკაცის მამა რომ მას ასე მოხიბლა მთელი მსოფლიოს მაყურებელი. ეს კაცი რამდენად არსებობდა? სიგიჟემდე უყვარდა ბათუმი. ბათუმით არსებობდა, ბათუმით ხარობდა და ხშირად იტყოდა, რომ სადაც იყო, ყველგან ბათუმი ესიზმრებოდა. ჩამოდიოდა ბათუმში, გულგაშლილი იყო, უაღრესად გულგაშლილი, მხარჯველი, ჰონორარს რომ აიღებდა, ინტურისტიდან არ გამოდიოდა და ეს მთელი ბათუმის ინტელიგენცია შემოხვეული იყო და ყვებოდა. მომავალი ფილმის ეპიზოდებს ყვებოდა, მომავალი პიესის ეპიზოდებს ყვებოდა. თხოვდა ლექციებს კინოდრამატურგიაში და მიყავდა პროგრამა კინოდრამატურგების. არაორდინარული პიროვნება იყო და გასაოცარი თავისი შინაგანი კულტურით და რა თქმა უნდა განსწავლულობით. ამიტომ ამ ღვაწლის პატივისაგებად ჩვენ გადავწყვიტეთ რომ დავაწესოთ უნივერსიტეტში სული კოჩხენიტის სახელობითი სტიპენდია, რომელიც მომავალი სასწავლო წლიდან გადაეცემა წარჩინებულ სტუდენტს. მისი კინოკლასიკა განსაკუთრებით ჯარისკაცის მამა, რომელმაც ქართულ კინოს სახელი გაუთქვა მსოფლიოში და